Tbilisi'nin sentral rubinebşi mdebare şenoba nagebobebze granitis, tufis da marmarilo saphasadekvebi masiurat ikargeba. Es im dros, rodesats naturaluri kvisgan damzadebuli mosapirketebeli kvis kvadratuli metris pasi 100-dan 500 laramde merqeobs. Arkitektorta da arasamtorobo organizatsia da tsaromadgilebis gantskhadebit khalakis iersaghaze pasusgebeli khalakis munitsipaliteti amdom aset faktebze reagireba sore Tbilisi'nin meria unda axtendes. Es khalakshi mokmedi ert-erti kvis damamushavebeli saamkroa. Როგორც აქ ამბობენ, მოსაპირკეთებელი გრანიტის ფასი საკმაოდ მაღალია. ფასი იწყება 100 ლარიდან და ადის 500 და ზევით. არის გრანიტი, რომელიც მარმარილოზე ძვირია, არის მარმარილო, რომელიც გრანიტზე ძვირია, რა. ეს ქალაქის ერთ-ერთ ძველუბანში, ნავთლუღში მდებარე მიწისქვეშა გადასასვლელის ბორდიურია, რომელსაც გრანიტის მოსაპირკეთებელი ფილები უკვე მოხსნილი აქვს. ეს ავლაბარში მდებარე წარსულში ცნობილი ეგრეთ წოდებული გოგილოს აბანოა, რომლის ფასადზე ბოლნისის ტუფის მოსაპირკეთებელი ფილების ნაწილი უკვე მოხსნილია. ეს კი თავისუფლების მოედანზე მდებარე ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმის ადმინისტრაციული შენობა, რომლის ფასადიდან დაკარგული გრანიტის ფილების რაოდენობა არც თუ ცოტაა. აქ დაუდოთ ეს თორე, მოიპარავს ვინმე. Tbilisi'nin hamkris tamjdomaris Aleksandr Elisashvilis tkmit is rom khalakis tsentrshi mdebare shenobebidan mosapirketebeli pilebi masobrivat ikargeba shesadzloa vinmes interesebshi shediodes. Mravldeba da beurdeba samtsukhar Tbilisi im shenobata raodenoba romelzdes ese mosapirketebel masalas azroben da eset shemzarav saxes igebs kholme shenobebi da ejobi chteba ro amas ukve ragas titkos organizebuli saxe ezleba imetoro es ari sakmaot zviradgirebuli mosapirketebeli masala და შეიძლება ვიღაც ინტერესი შედიოდეს პირდაპირ დაკვეთაც კი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტულ შენობას შესაძლოა კერძო მფლობელი ხავდეს, არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი მისი მოპირკეთების დაზიანების შემთხვევაში პასუხისმგებლობას ქალაქის მერიას აკისრებს. გაბედოს რომელმე მოქალაქე მე საკუთრებ თავის სახს მიაშენოს გარედან ან მოაშენოს რაღაც, ან მოანგრიოს შესასვლელი. ვინ ამოიღებს ამაზე ხმას? პირველ რიგში მერია. რატომ არ უნდა დაიცვას ქალაქის ინტერესები? როდესაც ლაპარაკი არის ქალაქის იერსახეზე, შენობის ფასადზე, შენობის მოპირკეთებაზე. ვინ არის პასუხისმგებელი ქალაქის ცენტრში ფასადებიდან მოსაპირკეთებელი ქვების გაქრობაზე? ამ პრობლემის შესახებ თბილისის მერიაში კომენტარს არ აკეთებენ.